აი უდიდესი ყალიც მოწვიდეთ. მეგობრებო, თუ მიხვდებით სად ვარ? ესე იგი, ვერ მიხვდით, მე ვარ ქედაში და მივდივართ ახლა მერისის ჩანჩქერზე და ესე სპონტანურად დოგეგმეთ წამოსვლა და შაბათკვირის გატარება ბუნებაში. აი უდიდესი ტყევალიც მოუწყვიდეთ გზად. აი რა ქჭირს დავიღალე. და რამდენი კილომეტრი გამოვიარეთ? ბევრი. 2. რა 2? რამდენი გამოვიარეთ? ხა, მაქსიმუმ 3. მეტი 5 იქნება. ესე იგი, მეგობრებო, ეხლა მოკლედ მოგიყვებით რა და როგორ მოხდა, იმიტომ რომ გზად არაფერს არ ვიღებდი. ანუ არაფერს არ ვიღებდი რა, ანუ არ წერდი სად ვიყავით რაღაც. ესე იგი, გამოგვიყოლეს შოყარბუმა წყვილმა, ქართველები არიყვნენ, მოგვიყვანეს ჩანჩქერის გადმოსახვევამდე და გზიდან ჩანჩქერი ძალიან ახლოს სადღაც 300 მეტრში არის, ხო და გზად რა თქმა უნდა შეგხვდა ადამიანი აჭარელი, რომელიც ვიღაცის აღმოჩნდა, ხო და კოტეჯებს სადაც აშენებს თვითონ მანდ შემოგთავაზა და კარვის გაშლა, იმიტომ რომ აქ ისეთი ტყე არ არის ახლა რომ კარავი გაიშალოს რა, ხო და აი სასწაული ხედია, უკვე ნახავდით თქვენ კადრებს და სადაც გავშალეთ კარავი, ანუ მშენებარე რესტორანი არის, გვერდით კოტეჯი არის და თვითონ შემოსასვლელში შეხვდა ეს თვითონ ეს ადამიანი, ვისიც არის ეს და თუ სადმე ვერ გაშკარავსო, ადითო ჩემს აივანზე გაშალეთ კარავი, არ არის პრობლემაო და რაღაცაო და ნუ ჩვენც რა თქმა უნდა ამოვედით ახლა ამაზე კაი ადგილს, სანახავთ ლამაზესი ხედები არის ხო და ეხლა ანუ შემდეგ ამოვიდა ვიღაცა მთვრალი კაცი ვიღაც ადამიანებთან ერთად, რომლებიც აქ მუშაობს ალბათ რა, აკეთებს ამას და ანუ და გასაღები დაგვიტოვა თუ გინდათ შიგნით შეეცა, ჩვენ ვთქვით რომ არაშიგნით არ გვინდაო, აივანზე გავშლით კარავსო, არ გვინდა აი შიგნითო რა. ხო და ის რა ქვია, გასაღების დაგვიტოვა ყველაფერი და ეხა ამოვიდა ეს კაცი, ჩვენ ჭამდით საჭმელს, ამოვიდა ეს კაცი და დროზე აალაგეთ ეს ყველაფერი, ჩამოდით დაბლაო. რატო არ ვიცით? ანუ ძალიან უხეშად და ისე რა, ანუ ყვირილით და რაღაც.
ხო და ხარ ვაუშავოთ კარავი უკვე ზამბნელა დაბლა არ არის საკარვე ადგილი საუნდა წავიდეთ არ ვიცით ხო და წავიდა ეხლა გიორგი გასარკვევად და რა ვიცი ჩვენ ნენელა ვალაგებთ მარა ანუ რა მოხდა არ ვიცით რა ანუ ეხლა ნუ გიორგი არ გამოჩნდა არ გამოჩნდა ჯერ და მიმდივართ დაბლა ანუ რო რა უქნა ჩვენ ჩანთაკი ჩავალაგეთ მარა კარავი არ აგვიშლია მაგის აშლას და დაკეცოს ეხო მრავითნა ეხა ჩავდივართ დაბლა მე დანა დავტოვე მაღლა არაფერი არ არის ხახნო მოკლედ მოვაგვარეთ ვერ მივხვდით მოკლედ თურმე არ შეიძლება ადამიანების შეშვება აქ სანამ არ აღშენება ანუ საფრთხეების თუ რაღაცის გამო ხო და თურმე ესე წინაზე ვიღაცები შეუშვეს და ამათმა ჩაუშვეს და დააჯარიმეს ხო და აი ხა რაღაც წერილი მივიდოდ და კიდე ეგონათ რომ კიდე ყვირის გავრება წეგან ვითამაშეთ კარტი ფოკუსობის გავაკეთეთ და ახლა ვიძინებთ ხო და რა ვიცი ცოტა არ მედინება და მეშინია ის კაცი კიდე არ მოგვივარდეს და თენდა დილის 7 საათია მაგრამ მე სადღაც 3 საათის მერე მგვიძავს ეხა მივიერთნებ ბრუსკეტი მარტის რეკლამა თუ გსურს ბრუსკეტი მარტი დაგვიკავშირდი აი ჩამოვედით ქედის ცენტრში. გამოვყევით. ჯერ ერთ მანქანას გამოვყევით, მერე მეორე მანქანას, ანუ კამერა მიჯდება, ტელეფონით მიჯდება, ლაიკი. ხო და რა ვიცი, ერთ ჩანჩქერზე ვაპირებდით გადასვას, მაგრამ დიდი არაფერი აუკითხეს და ამიტომ სახლში წასვლა და დაძინება გადავწყვიტეთ. ბეჭა ყირამალა. ბეჭა ყირამალა.